მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გაჩვენოთ ერთი ძალიან კაი საიტი, რომელსაც ქვია Money Timer. ესე იგი, რა ხდება ამ საიტზე? რეგისტრაციის შემდეგ დაგვირიცხავს 1 დოლარს. ეს 1 დოლარი უნდა გავუშვათ რეალიზაციაში, რო წავიმასქნას, აიღოს დრო და გამოიმუშავებს ფულს. ეხლა რა ხდება ამ საიტზე? პირველ რიგში აი შედიხართ რეგისტრაცია. რეგისტრაცია არის შემდეგნაირი, ესე იგი რეფერალი თუ არ გეყოლებათ ვერ დარეგისტრირდებით, რეფერალი, ანუ ჩემი სახელი ჩაიწერება, აი თვითონაც ნახავთ, აი აქაც წერს. შემდეგ წერთ თქვენს ლოგინს, შემდეგ პაროლს ორჯერ, შემდეგ წერთ email-ს, ოღონდ email-ი უნდა იყოს მარტო Gmail-ი, დანარჩენ შემთხვევაში ვერ დარეგისტრირდებით. Skype შეგიძლიათ ჩაწეროთ არასწორი, მაგრამ აუცილებლად უნდა ეწეროს რაღაც წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ დარეგისტრირდებით. თანხა, ეხა აი აქედან შეგიძლიათ Perfect Money-დან Payeer-ი აქვს, იმიტომაც გადავწყვიტე ამ საიტზე რომ ჩამეწერა ვიდეო Payeer-თან თანამშრომლობს. ესე იგი, რომელიც გაქვთ მიუთითებთ და აი აქ ჩაწერთ თქვენს კოდს, Payeer კაშელოკის კოდს, თუ Perfect Money აქვს Perfect Money-ში და შემდეგ შეძლებთ რომ მეორეც მიუთითოთ, ანუ ეს ერთ-ერთი აუცილებელია რომ ჩაწეროთ. აი აქ მიუთითებთ, შემდეგ აი აქ დააკლიკებთ. თქვენს email-ზე მოვა 5 თუ 6 ნიშნა პაროლი აღარ მახსოვს, ჩაწერთ, შეიყვანთ კაპჩას, მონიშნავთ ბჭიჭკას და დარეგისტრირდებით. რეგისტრაციის შემდეგ, ესე იგი, ამოგიგდებთ აი ასეთ ფანჯარას, მე უკვე დავრეგისტრირდი და გაჩვენებთ ეხა, მარტივია ძალიან რა როგორ ხდება. ესე იგი, 1 დოლარი, რომელიც ბონუსი გვაქვს, ვუშვებთ სამუშაოზე, ასე ვთქვათ. აი აქ პირველ რიგში გითხრათ რომ ჩართოთ პირდაპირ, ესე იგი მიუთითებთ სტავკას, ანუ ეხლა მე ჩავწერე 5 დოლარი, იმიტომ რომ მინიმალური გასატანი არის 5 დოლარი ამ საიტიდან. მიუთითებთ ცელ და დააკლიკებთ, ჩაირთვება. აი ეხლა ჩემი ცელ არის მიზანი, ანუ რას უნდა მიაღწიოს ამ თანხამ. ჯერ არის 4 ცენტი, რამდენიმე საათის წინ დავრეგისტრირდი. და აი აქედან შეგიძლიათ გატანა და შევსება ანგარიშის. იგივენაირად შეგიძლიათ Payeer-ით შეავსოთ არ Perfect Money-ით და გატანაც იგივენაირად ხდება. ესე იგი, თქვენ შეგიძლიათ რომ დაიმატოთ რეფერალები, აი რეფერალი რო წერია, აი აქ მეგობრებს ან ახლობლებს, რა ვიცი, ვისაც გსურთ, ან თუ ვიდეოებს იღებთ, თქვენ ვიდეოს ქვემოთ დადეთ ლინკი. ნუ ბევრი არ არის, რეფერალის 7%-ია მე მგონი შემოტანის თანხის და გაუგზავნოთ ეს ლინკი. ნუ სხვანაირად ვერც დარეგისტრირდებიან, აუცილებლად უნდა ნახოთ ვიღაცა, ვინც რეალურად არის რეფერალი, მომხმარებელი. ხო, სხვა საიტი, ამ საიტზე არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის. ნახეთ, მე იმიტომ გადავწყვიტე ეხლა, ბევრი საიტებია ესეთები და არ ვიღებ ხოლმე სპეციალურად ვიდეოებს, მაგრამ რახან Payeer-თან თანამშრომლობდა და იყო არც ისე დიდი ხნის წინ გახსნილი საიტი, იმიტომ გადავწყვიტე რომ ჩამეწერა ვიდეო. აი აქ დაგიწერთ მე ვისი რეფერალი ხართ, თქვენ Skype-ს და უწერს თქვენს რეფერალებს და ჩემს Skype-ს დაგიწერთ თქვენ თუ ჩემი ვიდეოდან გადახვალთ. მადლობა ყურადღებისთვის, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.